Papas ჰყავდა ხუთი ძმა, ხუთივე ძმანი ვასწავლიდნენ თუ როგორ უნდა გაგვეტარებინა მარხვის დღეები. ჩემთან ასე აქვთ ნათქვამი, რომ დაიწყებოდა მარხვა, ოთხ ვედრიანი ქვაბით ზეთ მოიტანდნენ, იყიდიდნენ, რომ ზეთით საჭმელი ეჭამათ. საქონელიც ჰყავდათ, რძეც ჰქონდათ და ხორციც, მაგრამ 40 დღე ინახავდნენ, როგორც თავით მამაპაპისგან ქოთად გადმოცემული, რომ 40 დღე უნდა ემარხვათ. მარხვა არის, იცი რას, როგორც მე ვაზროვნობ, რომ რაღაცის სიყვარული ღმერთისა გამოვხატოთ და შევინარჩუნოთ ეს 40 დღე მარხვაში. აი ეგ არის მარხვა.